წლიდან ვარ სკოლაში. არც ერთ ბიჭთან პრობლემა არ მქონია. არც ერთ ბიჭთან. რომ ივალდა, ესე მეხო სულ კაცობაზე და ვაჟკაცობაზე ვესაუბრები. კაცი როგორი უნდა იყოს, რა ღირებულებები უნდა გააჩნდეს, რა თვისებები, ეს მოსწო. რაღაცა ორგანიზაცია შეიქმნა აი მე-11 საუკუნეში. თურქსელჩუკების პერიოდში, რომელსაც რაღაცას ვადარებდით. ასასიტები. რას ვადარებდით? ნუ რა მე ვნახე რაღაცა, რა ორგანიზაცია იყო ეს ძირითადად? რაზე იყო აგებული? ტერორიზმზე. 21 საუკუნეში მსოფლიოში რა შეიქმნა, რა ორგანიზაცია შეიქმნა, რომელმაც მოიცვა მთელი მსოფლიო. დიახ, აბა ახმად, ამაზე მოკლედ შენი აზრი მითხარი რა. ის არის ისტორია, გაჩვენება რომელსაც რომლის მიზანია რომ მთელი მსოფლიო დადეს მაჰმადის ყველანომი იყოს ისლამი. ხო, ესე იგი მისი მიზანი რა არის ძირითადად? მსოფლიოს გამაჰმადიან მუსლიმის მსოფლიოს გამაჰმადიანება. ძირითადი მიზანი ეს არის? აი, აბა, შეიძლება დავემატებ. ისლამური სახელმწიფო ხალიფატის ჩამოყალიბება. შეიძლება რომ ჩვენ ვფიქრობდეთ მათ ესეთ უნდა მაგრამ სიმართლეში მათ უნდათ რაღაც ვანაირი გაგზავნა და რაღაც შეიძლება რომ მათ ბოქში სულ სხვა მიზანი ამოძრავებდეთ რა ჩვენ მაგაზე არაფერი არ არის და აი ჩვენი ბიჭები თქვენ ხელებიც მოხდნენ მაგათ მოუწოდებდნენ რომ ზოგიერთს წავდა ჯიჰადის პროთავიანტი წვენი წავიდნენ და სერიოზულად ვფიქრობ რომ წვენი წავიდნენ თქვენი ასაკის ბიჭები იყვნენ ჩვენი ასაკის ბიჭები წვენი წავიდნენ ეგრეთი სვარზე არ არის თქვენები რომ წვენით წავიდნენ ჩვენები არა აი ეს ჩვენი ასაკის ხო და თქვენი ასაკის ბიჭებზე კიდევ ბევრი წავიდნენ ახალგაზრდები რა ცხოვრებაზე, აი სიცოცხლეზე, ხვალინდელ დღეზე არ ფიქრობდნენ ეს ბიჭები? ფიქრობდნენ და უარი ფიქრობდნენ. თქვენ ხომ ახალგაზრდები ხართ? თქვენშიც ხომ არის ეს რწმენა? არ არის? ჰა? არის ჩვენში. ელემენტარულად დაფიქრდით და ეს რელიგიური გადაწყვეტილები ადგილ წახვიდე და იჭირო ცხოვრებაში არ დაგიჭერია იარაღი წახვიდე და იცი სათხაცა მიდიხარ შეიძლება მოკლა შენც უნდა მოკლა შენც უნდა შეიძლება მოხდეს ზუსტად საპირისპიროდ იქ ბამბას არის სვიან ისინიც ისვრიან იმი არის ჰა სასიკვდილო ინდიანაში მაგათ ეს ის გზა არის და რაღაცა ანუ მაგრამ ხუთი სიყვარული ძალიან დიდი ჰქონდა ხუთი სიყვარული ის მიმართ სიყვარული შენ რა გორმოვიდა ესეთ ხუთი სიყვარული ხო და მაგიტო ვიძახი რატომ შეთანხმებული სიყვარული ახლა ყველაშია როგორ არ არის ხუთი სიყვარული ყველაში ამაზე საუბრობ ბევრი დარწმუნებულება რა ამით წავიდა რომ ვაჟკაცობა არის იქ ბრძოლა, ვაჟკაცობა არის შენი უშიშრობა, გამდედაობა და ეს თვისება ძალიან ბევრი ბიჭი არის და ეს უნდა გამოიყენოს ფოტოშოპს. რო შეხედავ ზოგს გონია რომ ძალიან წყნარია და მაგრამ იქაც ხდებოდა დარწმუნებულება გააზრებული ნამდვილად არ ქონდათ იმ ახალგაზრდებს. ის არ არსებობს.
წელს ჩვენთან 14 მოსწავლე ამთავრებს. თან მაგარი კლასი მყავს. თითქმის 14-დან 10 მაინც ვიცი რომ ყავს 100%-იანი უმაღლეს შემოქმედება. როცა ბიჭი არის კარგად რეალიზებული, განათლებული, მას აუცილებლად სჭირდება გვერდზეც ასეთივე რეალიზებული მეუღლე. და ჩემთვის ყველაზე დიდი სიამოვნება ამ კლასიდან ის იყო, რომ ამ კლასში იყვნენ სწორედ ეს ბიჭები, რომლებიც ასევე ძალიან ხშირად ხომ ისაუბრია ამ ბავშვებთან, რომ ამბობენ, რომ მართლაც რატომაც არა, ქალმაც უნდა ისწავლოს, უნდა იმუშაოს. ის კითხვაც კი დამისვია, რომ რამდენად მისცემენ ქალს თავისუფლებას, რატომაც არა, აუცილებლად მივცემთ. პანკისის დღევანდელობა 1-15-20 წლის მერე იქნებით თქვენი. თქვენი ოჯახებიდან წამოვა რა? აუცილებლად უნდა გამოვიდეს სიტყვა და სიყვარული და ის პატივისცემაც და ის უმთავრესი ჩვენთვის რა არის აბდულა? რწმენა, პატივისცემა და ჩვენი რა? ჩვენი ადათების და ჩვენი ტრადიციების შენარჩუნება. საღად მოაზროვნენ, რელიგიურებიც არიან, მაგრამ რელიგიურები არიან, რატომაც არ უნდა იყვნენ, შენი რელიგია უნდა გიყვარდეს და აუცილებლად უნდა ჯდებოდნენ რელიგიის ჩარჩოშიც, მაგრამ ესეთი ვიწრო ის არა, რომ მარტო რელიგია. ფულადი ჯარიმაც არის ნაზი თუ არა ვცდები. ფულადი ჯერ არ ვიცი, მაგრამ ციხე რო ესე ვიცი ჩვენ გამხილებულები ვართ. დირექტორებმა აუცილებლად უნდა ვაცნობოთ. სოციალაგენტოს უნდა ვაცნობოთ. სამართალ ორგანოებს, რომ თუ არ ვაცნობებთ, ჩვენ ვისჯებით, დირექცია ვისჯებით ამ კუთხით. თუ მოსწავლე გათხოვდა და ჩვენ ეს არ ვაცნობთ. ფულადი ჯარიმებიც არის. კი, ეს ჩვენ გვეხება ხუთი. დანარჩენი, რაც არ უნდა თანახმა ოჯახები იყოს და წვრილები იყოს, ბიჭს ელოდება ციხე. მიუხედავად ეს უნდა იცოდეს. არა, სერიოზულად ცოდნა უნდა ამას, მიტანა უნდა ახალგაზრდებამდე, მშობლებამდე, რომ უხუცეს კაცთან შემუშავებული ის არის. ხო, ახლა ჩვენი ადათობრივი გამიგხრათ, ჩვენი ადათობრივი მე ვამბობ საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრული დასჯადი ქმედება. ჩვეულებრივ სასჯელს იღებს ახალგაზრდა, რომელიც ქორწინდება. არასრულწლოვანზე, თვითონ რაც არ უნდა სრულწლოვანი იყოს. გარდერობზე კუკლად არავინ არ დაგსვამთ, ეგ იცოდეთ, ყოველთვის მოგებს ვეუბნები. რომ შედიხართ ოჯახში, იმას ჭირდებათ ძლიერი, ასე ვთქვათ, კარგი მოახლე. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. კარგი მოსამსახურებელი. არ დაგეჯეროთ მაგათ, შეიძლება ყოფშას ბოსულ, შეიძლება მოგატყუოთ და თქვენ არაფერი არ უნდა დაიჯეროთ. თავარია თქვენს თავში იყოს ღრმად დარწმუნებული, რომ თქვენ სამომავლოდ მზად ახართ ოჯახის შესაქმნელად თუ არა. მინდა ულევი სიხარული, სიკეთე, სიყვარული გისურვოთ ყველას. შემოქისტებოდა ქართველებო, ჩემთვის დაწუნებულები იყავთ, რომ ერთნი ხართ, ჩვენ ერთნი ვართ, სისხლით, ხორცით, გენეტიკით, არ ვიცი, ყველა. დაუშვება
რა გამოაქვს ისე